პირველ ივნისს საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრი 112 ბავშვებს დღევანდელ დღეს ულოცავს. 112-ის ეზოში მოწვეული ბავშვებისთვის სპეციალური ღონისძიება მოეწყო. პატარებმა 112-ის ტერიტორია მოხატეს და სხვადასხვა კონკურსებში მიიღეს მონაწილეობა. დაათვალიერეს სახანძრო სამაშველო და საბავშვო მანქანები. სტუმრებმა სამახსოვრო და 112-ის ლოგოტიპიანი სუვენირებიც მიიღეს. მოვიწვიეთ ჩვენ თანამშრომლის შვილები, გარეშე სტუმრების ბავშვები. მათ ვაჩვენეთ როგორ მუშაობს 112, როგორ ხდება ზარების შემოსვლა, ასევე დაავთვალიერებთ სახანძრო, საპატრულო, სასწრაფო მანქანები და უშუალოდ მონაწილეები გახდნენ. აქ დაიდგა თეატრალური სცენა, თუ როგორ შეიძლება დარეკონ 112-ზე, ამის იმიტაცია მოხდა. ძალიან მიხარია 112-ში მოვედით და აქ ზღაპრის გმირები არიან და სახანძრო, საპატრულო შეგვიდა დაავთვალიერებთ და ძალიან მომეწონა.